შუა დღემშვიდობის ხალხნები ისე გავწიოთ. აჩა ცოტა შუქი შემოვიყვანოთ. აქ ჩავაკონციელებ. გამარჯობათ. აი ამჯამით მაქვს ორი კერძის ზომაწონა ატრიბუტები. სამსაკლია 15 დაახლოებით 2 საათისთვის მოვედი სახლში. ასე. და ბოლო წუთამდე აქვთ ამოწურული საჭმელი. ცოტა ოდნავ მაკარონი ვარ. ჩაიდალია შენ? არა. რატო? ნინოს სიცხე არ აქვს, მაგრამ რა ვიცი, როგორ ახარ? კარგად. მადლობთ, კარგად. მაგრად მეზარება და მაგრად მეძინება ყავა ადამიანები აქ 3 ხდება უკვე. ახლა მიდიხარ ფეჩზე 7-ია წეული. ამგონია. არა, მიდი აუწირო ატოხდეს რა. და თქვენი ოთახი ხო ღია? კი. აბა მინდა დავლიო, ისე მაგრად მეძინება, რომ რა იყოს და ეხლა ვფიქრებ, ახალი მეთქი წამოვწვევი აქ არ არიან ბავშვები მაინც, ბარბარეც არ არის, სეკრეტ სანტაზია და მე ისთქოეთში მოანას აყურებლებ. მე მგონი მოანა უნდა ენახათ. წავიდა კლასი. ივანე გარდაბანშია. მე და ნინო ვართ და ლაშა. გუში ვიცი რა გააკეთა ლაშა. ჩვენ სად ვიყავი? გუშად ვიყავ. სამსახურში. ვიყავი. სადღაცი და რომ მოველი მახსოვს. ხო და რომ მოველი აივანზე თუ ხეივანზე ლაშა დაბოდიალობა ესე კიბით. ასაკეთებს იცით? ივანეს უთხრა გუში. არ ვიცი რამდენად მეშვება გაიგებთ კი არ ჩანს. ვიცადეთ აბა. აიცება პირდაპირ ეთერში ჩამოვაგდო ახლა ეს. კიბითაც დადის. აი აქ ჩანს, არ ჩანს. აი აქ რა კიდია. მოკლედ, განათება აქვს ახავს აივანს, ხეივანს, რაღაცა, გუშინ ერთ რომ მოვედი. ფერადი განათება ხეივანზე დახოვული ჰქონდა და მე გავიდრე რა საქმეზე და სანამ მოვიდა ერთი ნათება მე დავახვეყიდე ყვითელი ნათება შარშალი ყიდე. თეთრი ისა ჰქონდა გაყვანილობა და შნური ეგრეთ წოდებულად და ნადვისხეს საშინლად არ მოუხდა რომ დავახვე შარშა, მაგრამ სხვა გზა არ იყო დავტოვე. ეგეც დავახვე, მოკლედ ფერადია ყვითელი და კიდე ერთი იყიდა წინაზე ლაშა. ეგეთი ფერადი და ხეივანს ახავს ახლა სულ. მე არ ვიცი, მე მაგის მომხსნელი არა ვარ შანსი. ჯერ აი ეს ნადვისხე მეზარება ხოლმე რო ავალაგო და ვიღაცამ რო ვითხრას, მოდი ხეივანს განათება ავხსნათო შანსის უჩავჭრე. ვინც ახავს ის ახავს. ვინც ახავს ის ახავს. ანუ ივანე და მამა ივანეც. ხო, მე წეღან ვიყავი, წავიღე ჩემი განათება ბაზრობაზე გამოსაცვლელად რომ უნდა წავსულიყავი. ზუსტად ვიცოდი სადაც უნდა მივსულიყავი, იმიტომ რომ ძალიან მაგრად მახსოვს, სადაც ვიყიდე. ისინი რაღაცა ნივთები ერთად ხო ვიყიდე და ვიცი რა ეხლა და ისიც ვიცი რა ადგილა ზუსტად ვიცოდი. პირდაპირ მიველი თან ჩქარობდი რომ ნახატი უნდა ჩამებარებინა მეტროსთან და მივსულიყავი და მე ნინო რჩებოდა მარტოკა და უნდა გამოქცეულიყავი ისევ რომ მეთქი სიცხე რაღაცა არ მიცეს. რა ვიცი, მე მეგონა მამაც წაყვებოდა ივანეს და მივედი და პირველი რაც არ მესიამოვნა იყო ის რომ ის ქალი არ იყო. იყო ცოტა ასაკოვანი კაციც არ ითქმებოდა რა, ნუ სხვა იყო კაცი იყო. ხო და ეხა ჯერ ვიფიქრე მოდი მეთქი რა გამოტრიალდები, ეხა მის შაირობის ნერვები არა მაქვს, მაგრამ აი ნაპრინციპ ბიველი რა და მე ვთხარი აი ეს თქვენთან ვიყიდეთ მეთქი და ანთებს მეთქი, კი მეთქი, კარგია მეთქი, ანათებს მეთქი, მშვენივრად მეთქი, ოღონდ ყველა მეორე თქოდა. ის მეთქის პატარა ბლოკი გადამრთველი თუ რაღაცა სულ დალეწილი იყო მეთქი და დავიჯერე თქო
არიცოდით მეთქი რასაც ყიდდით? Კაი თქვენ არიცოდით მეთქი ვიღაცამ ხო იცი ვინც ისინი ააწყოთ გადააბადა 2 ადგილას იყო გადაგმული თვითონ ისა გაყო ისე შნური პეწა ეს ხო რამდენიმე ფენა და ერთი ცალი და ხმას არ იღებდა რა და დიდადაც არც აგრესიით არც ჩხუბით არც არაფერი არა ეხა მაგაზე მოუშვიდი ნერვებს რა მაგრამ აი პრინციპის ამბავი იყო რა უნდა მივსურვიყავი და ანუ დიდადაც არ შეიცხადა რა ანუ მივხვდი რომ იცოდნენ უბრალოდ გაყო ვიღაცასთვის ვიღაცისთვის უნდა მიეცათ და ის ვიღაცა აღმოჩნი მე აიო მე არ ვიყავიო არ ვიციო არ მახსოვხართო და არ გახსომებით მეთქი იმიტომ რომ აქ ხო ქალბატონიც მუშაობს და კიო და არ არისო დღესაო და არ ვიციო და მე თვითონ გეუბნებით მეთქი რომ არ იყო ის ქალბატონი და ხა აიო შეცვლაზეო არ ვიციო მე როგორ შეგიცვალო ეხაო და მეთქი ხო არ გატყუებ ანუ შეიძლება სხვაგან ვიყიდე და გონე პირდაპირ მოვიმოდი რა ამას შევაცვლევენ და რაღაცა ანუ დებილი ხო არა ვიტყვი აი ეს ვიყიდე დაუდეხელი ეს და 2 ეს ხოდა კითხე ის ქალი ხოლმე მოვიდეს მეთქეს და არა აი შეცვლაზე აბაო დავრეკავ რაღაცა მაგრამ მე ვერ შეგიცვლით რა ვიცი მე არ ვიცი რა აი ხო ხდებით აი ცანცი როგორ იყო აი რაღაცნაირად რა დედათაც არ იტკიცეს რომ უი რას იწახი არა ჩვენთან არ გექნება ანუ თან ხო კაიო რა ჩვენიაო მაგრამ მე ვერ შეგიცვლები არ ვიყავი არა დატოვე თუ გინდაო მაგრამ არ ვიციო რამდენად შეგიცვლიო რომ დავტოვო მე ვთხარი რომ კიდე სხვას ვისცეთ მეთქი და გააყოლოთ მეთქი და გაყიდოთ მეთქი კაი მე ვთხარი 20 ლარი ვითომც არ მქონია მაგრამ არ შეიძლება მეთქი რაღაცა ავიღეს 5-იანად ისევ ხელში მეკავა და იქიდო რომ შევაერთებ და რაღაცა და წამოვიღე და გამოსასვლელში ნაგვის ბუნკერში ჩავაგდე. ოღონდ ისე ჩავაგდე რომ პარკში გადავახვიე რომ მეთქი ვიღაცამ არა იყოს ახლა კიდე გაყიდოს. 1000 არა იყოს არ გაყიდოს. არ გინდათ 5 ლარი განათებაში, არა 10 ლარით დაიწყებეთ. 50 თეთრად იმას ვიზავან. 50 თეთრად შეიძლება აჩუქო. და მე რევით დავუყალეს. არა, პირიქით. რადგან ის არის მოპარულია კი და ნაპოვნია 50 თეთრად გაყიდე. ადეთი და ვუდგაფე ნაგავში. ჯანით თქვენ დაგეწოთ და თქვენ ნათურებთ. ქვეყანა შენჭიმება დაინახეთ. ჩემი თქვენ მეზობლებთან გავიდა და იქ ახალ. ხო და ეგრე ბიბლუსში აი ყველაზე სასაცილო კითხვა ჩუქი არ არის აქ რატო არ არის იმიტომ რომ ხუთშაბათი ხო კარგად იცით რომ ხუთშაბათობით ბატონს შუქი არ არის რა გაგიკვირდით ახლა 2 თვე არის ხუთშაბათს ვიდეო დაიგვიანებთ დიდათაც გული ნუ დაგწყდებათ და ნუ ცინერულობთ იმიტომ რომ ხუთშაბათობით ჩვენ შუქი არ გვაქვს ხო და მივედი ახლა ბიბლუსში უნდა შევიდე რომ გითხარით ხო წიგნის ამბავში მეთქი და იქიდან მიქრებენ გოგოები ხელი. ვერ გავყიდით შუქი არ არისო. ჩაკეტილი გქონდათ. დიდი ასოებით ეწერა შუქი არ არის. რა არის მარტყოფი არის, იქაც შუქი არ არის, რა უბედურობა. ხო და ეგ ფილიალი რომელიც ვიცოდი მე, ანუ იქ მეტროსთან არის ცოტა ქვემოთ რა, ის ლომბარდები და რაღაცეები რო არა. აუ თან აღარ მინდოდა სადმე წავსულიყავი და თან ისე დროსახში დროულად მივსულიყავი და თან არ მინდოდა კიდე რომ წიგნის გარეშე წამოვსულიყავ. ამიტომ მეტროსთან ცოტა ახლო მივედი იქ ინტერნეტს ხო იჭერს ხოლმე და დავგუგლე ფენიქსთან ვდგევარი ინტერნეტი დავჭირე დავგუგლე რომ ვარკეთილში სად არის ბიბლუსის ის მეთქი რა ქვია. რომ დროზე თან ვიყურები საათზე რომ აი სადღაც 20 წუთი არა მაგ რომ მარკეტილიდან სამგორში გავიდე და მარშრუტკას გამოვყვე. თორე მე ნახევარი საათი კიდე მეტი უნდა დავკარგო. მეორე მარშრუტკის ლოდინში. დავგუგლე ესა და ფილიალი მეთქი რომელიმე ეს რა ქვია ბიბლუსის და ამოვაგდო რა და სურათს რო დავაჭირე ხელი ფენიქსის შენობასთან სურათს დავაჭირე ხელი რომ ახლა ვიზუალურად მივხვდი სად უნდა მივიდე ის არ მინდა ანუ სადაც ჩუქი არ არის ის არ მინდა სხვა განა მივიდე რა და გავადიდე და სადაც მივდგევარ ის ადგილია ნაჩვენები. ხო ეს ხო დავხედე ტელეფონს და ხო ვიცანი და ესე ავუყოლე და აი
ბიბლუსი დიდად რასა გუგლავ კაი ადამიანი გაიხედე წინათ ფელიქსის შენობაზე შეხელასებით და წერი კიდე მეორე იყო ხოდა ხა ფიქრობდი ხა საიდან როგორ არა ვიცი შესასვლელი სადაც იყო შესასვლელი აქეთ კედელზე იყო ის ბიბლუსის ის რა და მეთქი აშიგნით იქნება ბოლო ვიკითხავ მეთქი შევედი თუ არა სინამდვილეში მარცხენა მხარეს ერთი მაღაზია არის და იქ ვიკითხე სად არის მეთქი არა ბიბლუსის მაღაზია ზემოთ არის თქო და იმდენად საყვარლად გამიცინა ამ ქალბატონმა იმდენად ისეთი ძალიან მაგარი ემოციასავით იყო რაღაცა ძალიან ლამაზი იყო ძალიან მესიამონა ამ ქალბატონის გაღიმება და აი ეს იმიტომ არის გამყიდველს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ არაფერი კიდოდ რამე კითხო ხო შეიძლება და ეთქვა არ ვიცი ტრადიციულად რო იციან ხო მე მაგალითად ბაზრობაზე რომ მიხვალ და რაღაცას რო გაისინჯავ და ამ რო ვერ მოგერგება რაღაცა და ბევრჯერ მიკითხე რომ მაგალითად ბავშვის აი ამათ ცეკვის როლინგებს რო ყიდულობდი შავი ვერავშოულობდი და ერთ ადგილას ვიპოვე და აი ესეთი იყო რა ერთხმარებაზე რო აიკვირწყება საშინელი ხო და არა მეთქი სანდა ცოტა კაი ხარისხის მინდა მეთქი და აქეთ ვიშოვი მეთქი და არ ვიცი ანუ მესთან რო არ ვიყიდე რა არაფერი ესე მიმასწავლა ამ ქალბატონმა ბიბლუსის მაღაზიაზე მაღაზიასთან ავედი მაღლა შევვარდი და ეხა ვაჭყიტან თვალებს რა ვიყიდო ფიქრობ კაი მინდა რაღაცა მინდა მაგრამ თან ისეთ რაღაცას ვეძებ რომ თან არ გქონდეს წაკითხული სავარაუდოდ არ უნდა გქონდეს ეს წაკითხული ყველაზე მთავარი იყო არც მე არ მაქვს წაკითხული ეგ რაც ავიღე რა ქვია დამავიწყდა სახელი ქართველის არის უყვარს სხვათა შორის ეგ მწერალი ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ არ აქვს წაკითხული და თუ აქვს ახლა წაიკითხოს არ აქვს რომ გამეორება წოდნის დედა ასე რომ აი ესე ვივაჭრე გამოვარდი ახლა ყველაზე თავარი ახლა სამგორშია ბოლოს როდის ვიყავი ხო кайხანია სამგორში არა ყოფილი кайხანია მართლა სამგორში არა ყოფილი მართლა кайხანია ხო და რო ისავქენი რა სადგურის მხარეს ამოდიოთ სადაც ჩვენი მარტყოფის მარშრუტკები დგა იქ უნდა ამოვიდე და ამოდიოთ და ვიზუალურად ხვდები სად უნდა ამოვიდე ანუ ამოხვალ მეტროდან აი ეს გიფსოკარდონი კი არა ხახა აი დაპრესილი ის რო არის ნახერხები და მაგით რო ფიცრები არის ხო იცი ეგ ანუ ვიზუალურად ხვდები რომ როავალ ეს ამაში უნდა შევიდე რა იმიტომ რომ ესე ქონდა გაკეთებული ეს კედლები ბარიკადები ამ ფიცრით გაკეთებული მარშრუტკამდე მიხვიდე და ავდივარ კიდე ზემოთ არ ვიყურები რომ ხა ვიცი სადაც უნდა ვიდე და რაღაც მინდა წინ რო ვიყო და დაბლა ვიყურები ფეხია გამოვკრა გავიშოტო თან იქ ერთი კაცი იწვა აი მე სული მაქვს ახალგაზრდა კაცი იწვა ბომჟი და სრილი ქაუბედურებული მათხოვრობდა და როგორ კაცო თან ისე ჰქონდა ჩაცმული შანსი არ არის მაგას რომ ვინმე არ ყოლოდა თრალი და აი სულ მქონდა ახლა ჩაწიხლა ეს რა რო ადექი ორი ხელი გაქვს ორი ფეხი გაქვს და ადექი და ელემენტარული შენი სიგარეტის და შენი რაღაცის ფული იშოვე და ადამიანს დაემგვანი ხო და იმას გაბრაზებული ვფიქრობ ხა ეგ გამოვკრა ფეხი არ მიუწვია იმას ფერზე და მაგ დროს მაგ ფიქრებში ვარ გაველი სადგურში და გავედი და ფიქრობ აი რა აშკარად სხვაგან მოხდი მანან აბა დატრიალდი კრუგზე და წადი ახლა არა გავიხედე სამგორი მოლი აწერია დიდი ასოები ანუ რამდენიმე თვეა რაღაც საკეთებენ და სულ შემოღობილები ხონდა თან კარგად არ ჩანდა და ვერ ვიგებდით რა ვიყავით ბარიკადებში და ფიცრულში და დიდი როგორც აი ვაგზალისა ეს მოსუფთავებული დიდი მოედანი და ამოველი სოკოსავით სადღაცას და არ ვიცი სადავით სადღარიან მარშრუტკები არ არიან იქ სადაც უნდა იყვნენ არ არიან მარშრუტკები აი მე მანან ვფიქრობ ეხლა თან იცი რა აი წამიწამზე უნდა მივასწრო მარშრუტკას იმიტომ რომ გავა ვიფიქრე საწავა რა სამგორში იქ სამგორში რო ვიცი აუ ეს კაი ჩანდას გავუწევ ბორშის მასალისა ადრე იყო ხოლმე ადგილი რომ ცოტა უნდა გაეკეთებინათ თუ რაღაცა გაეთავისუფლებინათ ადრე სადღაცას იქით გადაიტანეს და გავიქეც იქ იქნება მეცად იქნება და ესა ვკითხე რა სხვა შორის ეს ერთი
სარტიჭალავთ რაღაცა იდგა. ხო მე მგონია სარტიჭალის მარშრუტი იდგა და კითხე ამ კაცს რომ შევ მარტყოფისაც სად არის ჩქარა მარტყოფი მოთხარი გამასწრო და რაღაც სიგარეტს ეწეოდა და ეს ხო და ეხლა ვერ გავიგე სიგარეტი საითაც გაიშვირა იქ თუ წავს ვიყავ თუ თითი ესე მიქრა და საით თუ წავს თუ ну кай წავედი და სამი მარშრუტის იქით იდგა მარტყოფის მარშრუტკა და ძალიან მეუცნაურა იმიტომ რომ არც მძღოლი იჯდა არც ხალხი არ იჯდა მაგრამ არ არსებობს მარტყოფის მარშრუტკა რომელიც წამიწამზე უნდა გავიდეს ესეთი მოღლეტილად ცარიელი იყოს შანსი არ ავედი დავჯექი არ მეუცნაურა მარტო კავზი ვარ მძღოლიც არ არის ხო და გავიხედე წინ ბედად რომ ესა საცხობი იყო რა ხაჭაპური რაღაცები ეწერა და მეთქი ამის ვიყიდით ხო რა ან შევჭამ აწავიღებ სახში და დავხედე საათზე 44 წუთია თან ჩემ თავს უთხარი 45 წუთზე უნდა გავიდე სადაც ხალხი არ არის დაგელოდება ერთი კაცი ხარ მარტო დაგელოდებ გავვარდი და მე რო ჩავდიოდი ერთი პაპა ამოდიოდა სუნკებით რაღაცებით რა და გავიქეცი რომ მე რამეს ვიყიდი და სინამდვილეში ლობიანი ვიყიდი და მოვტრიალდი უკან და ავდივარ ისევ ჩემ ადგილას უნდა დავიჭდე სადაც ვიჭექი კაცო და ეს წინასწარ მქონდა ადგილი დაჭავშლილი და ეს პაპა ჩამოდის და არა შვილო აგე იქ მდგარავ აგე ბაშუტკავ და ეს მარტყოფისაც მე რაშიც ვიჭექი სავარაუდოდ არის რომელიც უნდა გამოსულიყო იმის მერე უნდა ჩამდგარიყო იქ ანუ რიგში იდგა რა და გავეხედეთ და მარტყოფი გაძეძგილი ძლივს ავიკვეხენთ მე და ის პაპა კიდევ ჯექი მაგრამ გააღვიო თვალები აი ზუსტად ორი მარშრუტის იქით იყო და მარტყოფი დავინახე აველი მე რა ისე რომ კინაღამ დავრჩი მარტყოფის მარშრუტის ძებნაში იქ მომწონს ამ გორს რომ ესე ალამაზებენ და ნათლუხის ეგრეთ წოდებული ბაზრის იერი ეკარგება რა აი ქაოსური და რაღაცა და რატო უნდა იყოს მოწესრიგებული ეხა უფრო მოწესრიგებული ბომჟები იწვევიანი თვალები წეღა როგორც იწვა უფრო ლამაზ ფონზე ხო და ერთი წუთა ესე მოუღელდი სახში მერე მაგრად მეძინებო და წუხელ ამას რო ყარაულობდი რომ სიცხემ არ აუწიოს მეთქი დაახლოებით 3 საათამდე აქ ვიყავი ოღონდ ალაგ-ალაგ მშვიდობაში მეძინე და თან ვამოწმებდი რა და 3 საათზე რო გამეღვიძა და ვნახე რომ სიცხე არ ქონდა კიდე წავედი და დავწეკი როდის გამისინჯეო წავედი რომ დავწეკი იმიტომ ვეღარ ავქაჩავდი უკვე რა და მაგრად დილასაც რო ადრიავდექი მაგრად მომერია ძილი მარშრუტკაში ამოუყვინთე კინავა ეხა ისეთი რომ მოვიტანე თან ჩემ თავს ვეუბნები რომ მოდი მანალ ეხა იქ ცოტა ხანი გადადგი ცოტა ხანი წაუძინე შუქი ხო არა გვაქვს ხო და მე ვადგები უცბად გააკეთებ რა მაგრამ ვერც დავიძინებ იმიტომ რომ სიზმარში თუ ძილბურანში უნდა მქონდეს სუის ხინჯად რომ საჭველი გაქალო გასაკეთებელი ადე ბავშვებს ბოშივდათ ან ბავშვები რომ მოვლენ ეხა ბოშივდეთ ხო და მაინც ვერც დავისვენებდი და დროსაც დავკარგავდი ამიტომ ვინ თუ არა თქვენ ჩავდე სამფეხაში ტელეფონი და დავდგი სკამზე რომელიც აქ ცოტა თქვენ ისეთია მაგრამ არა უშორო ამ ფონზე ხო არ გადაგვიჟე ხო და ესე ვიღებ ხა ვიდეოს თქვენთან ერთად და თან ცოტა უნდა ვილაპარაკოთ ორი შეიძლება ჟუბლი დავარტყა ისე მაგრამ ეძინება ოღონდ მათ მაგრამ შამპუნის ყიდვა მინდოდა რამე სხვის ეხლა რაც ვიყიდეთ გვაქვს ხოლმე ხშირად რა და რა ვიცი ბავშვებს მოწონთ მაგრამ მე აშკარად იცი რა მიყვი გამი მე მოხტება გამიბუათ მაგრამ რაღაცნაირად რო გაშლილი რო გქონდეს პირდაპირ სახეზე მეწებება ხო და ის რა ვიცი ვერ მოვიხდიდე რა სუფთად კაია ხო სუფთად ახლა და რაღაცა მაგრამ აი თვითონ ვერ მოვიხდილი რომ აი თმა არა მაქვს ისე რომ რაღაცა მურჩილად იყოს რაღაცა გაიშალო გაიხსნა სხვანაირად გაიკეთო ალბეთ შევიკონციალე ისევ ესე აუ ნიორი უნდა ამეტან აი უშავდაბლა რომ ჩავდგას არიცხად ამოვიტა რაღაცა ის ვერ გავიგე
ხოზე ხახვის გარდა რამე ბოსტნეული არის? ხმელი ქინძი. ხოს გარდა ბოსტნეული ხახვი ხახვის გარდა ხო და ხახვი კიდე რა არის? ბოსტნეული? ბოსტნეული ხილიანისა? ხოზე ხურმა კარალიოკის ერთ-ერთი სახეობა. რა არის კიდე ხოზე? მე რა. აუ არის ვქნება ბადრიჯანი რაღაცნაირ მორბილდა ეს ადგილი და გაფუჭებული არ არის. ხვალიც ვერ დავიძინებ ალბათ დილით. იმიტომ რომ ხვალე დილით ივანე უნდა გავაცილობა ყურიანში 3 დღით მიდის. და დღეს ეგ მომენტი მექნება ჩაბარგება ჩალაგებისა. გაუმზადო ის ჩემოდანი და პარემ გარდირობზე მიდევ საძინებელში ის დიდი ჩემოდანი თეთრ პროსტინის ნაჭერში გადახოვლი რომ მიჩვენე ხოლმე ის გავრეცხო ვიდრე ისევ წმინდო რომ დაინტვირებ. ხო და ისა ეს დღეები მინდოდა რომ ახალ წლამდე ეგ გარდირობიც კიდე გადმოვასუფთავო მეთქი და ხარი მაგას რომ ჩამოვიღებ მაგ ჩემოდანს გადავასუფთავე. მაინტერესებს ბარბარეს რა ჩუქეს ან ვინვის რა ჩუქა ბავშვებმა როგორი დრო გაატარეს და ასე შემდეგ. დღეს ჩაიცვა პალტო. აი ეს ფუთაში რო ამოვიდა ის პალტო ჩაიცვა და ლამაზად ქონდა. მორომოელი ლაშა მეკითხება რომ ბარბარემ დარეკაო. აიო მარშრუტკა თანხმა ისმის. უიო მარშრუტკა მოვიდა. უი კაი ხო არაფერიო. ისაო ჯინსის კურტკა მინდოდაო. რო იქნებ ჩამოგეწვინაო. უი არაფერი კაი წავედიო. ეხლა თქვენ გაიგეთ რა უნდოდა, მაგრამ სავარაუდოდ ამაც უნდოდა ჯინსის კურტკა იქ. მე ვერ მივხვდი პალტო როაცია ჯინსის კურტკა. შარვალი? მე რა შარვალი გავიგე. ხო და ერთი უნდა მოვიდეს ეხლა საერთოდ და ვნახო ტანსაცმელი აწვია. რავი აქედან იგე წავიდა და რაღაც ითხოვ და ვერ გავიგე. გამოიწკიპა მთელი საღამოა მაგას აკეთებს და აი მე დედა ეს ჩავიცოთ მე ესე ხო რა ხალო მევთხარი. ბანკეტი გაქვს თუ რა გაქვს? რა ვიცი მე რო ქორწილში მივდივარ ფეხსაცმელებს კარებში ვიკრავ და ან დარბაზის შესასვლელში მევთხარი ისე 24 საათი თქვენ დაგდებთ მეთქი და ჩემი თავისთვის ძილს მოვიცლი ხოლმე და მოდი რა ეხლა მე გინდა ის ჩაიც გინდა ის აკეთან სველი გილაგე რაც გინდა ის თავში ხო გიხლია მეთქი რო აი ეს მამა პაპურად უთხარ ოღონდაცა მეთქი რა მე ხო და კიდე რაღაცა ვერ მოირგუაგე იმედია ტანსაცმელი რაც აცვია რაც დილას ჩავაცვი თუ ჩაიცვი ისე ვაცვი დაცხომით არ დასცხებოდა შანსი არ არის გაზაფხულის თეთრი ფითქინასა რო ჭეცვა ანუ სითბორო იმას არ აქვს და არაფერი და შიგნით პაწაწინა მაიკა თეთრი ბრეტელებიანი და პალტო ეჯი დასცხა თუ რა მოუვიდა არც ესეთი პალტო არ არის რო აი ნეტა ისა მუცასთვის უნდა მე მივწერო სწორად გაუკეთე წეღანის ღილებია თუ ძივები წეღან ზუსტად ეგრე გავყევი მარშრუტკას 5 წუთიანს აი ეს კურტკის შესაკრავი და რაღაცები გაჩერებაზე გავისწორე და ეს 2 დღით ადრე მეუბნება რომ სეკრეტ სანტაზე მიდის და მე კინოში და აუ ეს ჩაიცოს ეს ამას უხდება მე ვთქვი გეგმები ბანკეტი ხაბარ და მე ვთქვი მე შემეშ მე მივდივარ მე ვიცმე შენ მიდიხარ შენ ჩაიცო ისაო დედა მოდი რა თმები დამიხვი აი მე ვითომ არ გამიგია მეთქი თმები უნდა დამეხვია ძივები გამეკეთებინა თან მე ჩამეცვა თან ქათმები გავმეყვანა თუ თან აიმისთვის მიმეხება ძალიან ქაოსური დღეა დღეს და აი ხა ის მაგა ის დავდგა დაბალ ცეცხლზე დავდგა ორივეს წავალ დავწევ და ამომქრება საწავალ აი წამოწევ 1-10 წუთი მეყო 1-10 წუთი რო გავითიშო სრულიად
ისავდგები რა ქვია, ჰა. დასვენებული. მე შუქიც მოვა და დავაუთოვებ, რამე ფილმს ჩავთავ და დავაუთოვებ. რაღაცას რო უყურებ ხოლმე, სკრინებს ვაკეთებ ხოლმე ან Facebook-ზე, ან TikTok-ზე, რაღაცა კინოს პატარა ფრაგმენტებს რომ მომიგდებს ხოლმე და რაღაცნაირად დამაინტერესება ხოლმე. ძველების უნდა ნახინო ყველა, აი რა მიახლებ. დავსკრინავ ხოლმე სახელწოდებას და მე უთუობაზე მეხმარება ეგ ფილმები. გუშინ კინოში აღმოჩნდა სამუშაო და რომ მოვალ და მოვალაგე კინოამ აღმოჩნდა კინოში ახალი ფილმი გადის რაღაცა იმის საყურებლად და ბილეთები არ იყო ისე რა. ანუ ორი თავში იყო, ორი ბოლოში იყო. ჩვენ კინოში რომ მიდივართ ხოლმე შუა ადგილს ვიღებთ ხოლმე, რა ცოტა უკანა მხარეს ვიღებთ ხოლმე, რომ ნაპირზე არ მიყვარს, მithumetes სულ დაბლა რომ აი ესე უნდა იყო რაღაც არ მიყვარს წინა მხარე არ მიყვარს მოკლედ რა და მე თეონა ანუ რომ მიდივართ ხოლმე სულ ვიგვჭდებით და არ იყო ბილეთები ისე რა. გაყიდული იყო ყველა და მაგის გამო ვეღარ ისავქენით. მიდიხართ ხოლმე ერთხელ არ იყავი? იცი რამდენი წავით თეატრში და თეატრს არ ვამბობ, კინოს. ხოდა თეატრში ვიყავით. ყავაცა მიდუღდა და თავი მტკივა უზომოდ. ეხლა დეჟდავლე ერთ ციტრამას მიდინი მოგეხვეწებით წამლების ხუთი გამომიტანე რა. შენ სხვა მტკივა თავი. ერთ ციტრამას ვთხლიშავ. მე ზოგადად აი ეს ქაოსი მქნის ხოლმე აი ეს თბილისში რომ აი სიტყვაზე რომ ვიცი რომ უნდა წავიდე და საღამოსკენ მოვიდე ესე არ ვჩქარობ და არ ვიძაბები ხოლმე და ესეც რომ ვჩქარობ და დავიბივარ მე მტკიდება თავი გადარბენაზე რომ ხოლმე და ეხა იქ თვალები რამზე გადმოვცვი ადრე ასე ვწვენდი ხახს და ალბათ 4 თუ 5 ესეთი პატარა ზომის ხახვი გავწვენი და ერთ ჩემი მაყურებელს ვერ ვიტყვიე, ნუ ალბათ ხო მაყურებელს და დიდად შეიძლება გამოწერიცა, რა არის რა უბედურობა, რამდენი ხახვიაო. და მაშინ ვაკეთებდი ესე ერთიანად დავდეხა ეს როგორც 2 კერძის თუ 3 კერძის ყოველ მასალას ერთად ვაკეთებ. მაშინაც მასე იყო რა და რარიო ეს კერძში ამოდენა ხახვიო ფუფო უნდა წამეთქი რა დარწმუნებული იყავი რომ შენ ვერ შეჭამ ჩემ კერძს ჩემი კერძი ძვირფასი არანი თუ გაბედულად გაუშვი მარილი შენ უნდა ნახო როგორ დადიან ხოლმე მასავით ბებიას ძროხასავით და ბერილები აი ბებიასი აი მე ბებია ილიკო და ილორინში რო ბებია იქ რაუნინო ეხლა არა ეს რანაირი სტაფილო მოგავ სტაფილო მიყვარს მე გახეხილია რა ის დანას რო ვუსმევ ხოლმე ხა როგორც გავაკეთე ეხა ისეთი უშნუარი რომ ესე არ გაკეთდება მოვაცალო და მე წყალი რო დაასრულე არა გრეჩი ხარ სინამდვილეში ხა ნინო რას წამოს მომივიდა ბევრი მარილი დავამთავრე ყველაფერი და მარილი მომივიდა ძალიან ბევრი და რატომ იცი რა მეგონა რომ ვერ მისიყო მაკარონი იყო რატომღაც ეგე მოვტვინე ჩავაყარე მარილი და მე ხომ უნდა გადაწურო და გადაავლო წყალი მაკარონს რა და ხო და აი მაინც რა თულქენი მაგდენი მარილი ვერ მივხვდი რა გავაკეთე ფიქრობ თან უყვართ იმ პერიოდში ხა აღარ გავაკეთე კაი ხანი რამდენი ხანია იდგეთ 3-4 დღე არის გრეჩი ხა დგა ცოტა ღაიო ხო და ისა და მენან ეხლა როგორ გადავყარო მარილის გამომეთქი სულ და დავასხი ცივი წყალი ნუ თვილი თუ რავი რაღაცა აი ესე მოურიე კარგად გადავწურე 1-2 ჯერ გავაკეთე ეგ რაღაც ანუ გრეჩი ხა გავრეცხე რა მოხარშული გრეჩი ხა გავრეცხე დავდგი ცეცხლზე შეუნთე ერთი ამოდუღდეს სავით მეთქი დავამატე ესეთი და კაცი შვილმა არ იყო კაცშვილმა ვერ გაიგო გარეცხელი გრეჩი ხა ჭამდა აბა რა ოჯახი ის არის გენდათ
4:09 ხდება, სავარაუდოდ 4:05-ისთვის საათნახევარში შუქი მოვა. 5 საათზე მოვა. შუქი რომ მოვა, მაშინ ავტვირთა ვიდეოს. იმ ვიდეოზე რა ხდება, არც კომენტარები არ ვიცი, მე მგონი მოვასწარი, სანამ ვერ გავურბოდი, მე მგონი კომენტარები ჩაუშვე და დანარჩენი აქ არ მინახია ის საერთოდ ტელეფონი, სადმე რომ არ გამიხედია. ხო, სხვადასხვა თოვლის პაპის საჩუქარზე რო ვიდეოდით. ბარბარეზე. უფრო იაფად. მაშინ და კაი გამიხარდა გუში რო ახსენა რომ კაი ისაო წიგნიო რაღაცაო და რატოღაც გონია ეგ არ აღწაკითხო და მოვეწონება და სხვა შორის ისა 15 ლარი მივეცი თავის პარკიანად. პარკი გადავაკეთე ხმა. ეგეთი თან აწო. რავი არ მინახია ეგეთი მსგავსი ყდით ხელში. ხო და თან ანუ მოკლეს ხوارი გადავავლე თვალი და წეს კაი უნდა იყოს ეგეთი სტილის წიგნები უყვარს. ხო და მე წავიკითხე. 15 ლარი მივეცი თავ მე გამოსვლისას 1 ლარი მივეცი იმაში. შეფუთვაში. ეს ქაღალდები რო იყიდება შესაფუთი. გადავაკონწიალე ხლა შიგნით და ეგ არის ივანეს კიდე თოვლის პაპა იმას აჩუქებს ფულს. ეგ კუბიკები მორჩა კაცს დამთავრდა ეგ სეზონი. საკმარისად ვუყიდე ბოლოს ვიყიდე. მამა გეწახის. თუ ჩასვლა არის ის ჩაის ხალათი. ნაჩახვიდე ეს კედელს მივარტყი. აჰა, ნინოს ველი სალფეტკიც გამომიტანე რა, ხელებს გავიწმენ და ყავას დავლე და ისე ჩავალ რა. ოკეი. დაგებშდებებთ ხა მომავალ ვიდეომდე ხალხნო და ჯამაათნო. აუ აი ეს მიყვარს შიგნით როა. ახალგაზრდობაში, კერა და ბავშვობაში დედა რო აკეთებდა ხოლმე ამ ბაბო კომბოსტოს რო ჭრიდეს, ვიქვედექი ხოლმე რომ ეს ნაწილი მე შემხედროდა. ეს მორჩი. გავიწმინდოთ ხელები ახლა. ახლა წყალი რო ის უარ არის შუქი, ამიტომ მექნება ცხელი. აი, ხახვი დაგვეც. მექნება ცივი წყლით უნდა დავრეცხო. ხო, წეღან ვაზელინის სურათი რო გამომიგზავ, მადლობა დიდი. ესეთი ვაზელინი კაიაო, ხელებს აშრობს და ბარბარეს აქვს ეგეთი ვაზელინი და იმას ვიზაო წავის მეობა ძილის წინ ოღონდ. მანამდე აიქნიდე, ბარემ გადავაგდო მეთქი. თუ გინდა ჩავიტანე. რას? მაგას. რას? არა, წავის მე ხა და კალახებს ვიცლი იმიდან ხელიდან. ახლა ესე ნაგავია ყველაფერი. წავედი ხა ხალხნებო, ძალიან აღარ შეგაწყენთ თავს. ავას დავლევ. ამას დავდგავ. ალბათ ამის დადგმას დაახლოებით 1-20 წუთი მაინც დასჭირდება, ორივე რო დავდგა და ჩაუწიო და დაბალდება თუხთუხო და მაგასობაში შუქიც მოვა და ტორსასრუტის ჩართვა მინდა. გუშინკი ჩავთე, მაგრამ კარგად ვერ აიღო რა, ჭიქა მაგასაც ვთავენ ტორსასრუტის ის და მაგის გამო ვერა და წამოუყრი კარგად. ფილტრს გავწმენდავ და მე უკვე გლეჯავს ხოლმე მაგრად და მაგას გავაკეთებ და მტრები მაგასაწმენდი კიდე და ეგ არის და ეგ დღეს დავამთავრე. ой, ხო, ნაძვისხეს განახებთ ახლა. არანთია უბრალოდ ნაძვისხეს ახლა დაგანახებთ და უწუხე გადავყე, არ ვიცი თუ არ წამიშლია განათებულს ვიდეო როგორი იყო და ნუ მე ალბათ ვლოგებს რო გადავიღებ ხოლმე შიგადაშიგ გამოჩნდება. ცოტა რომ უყურებთ ხოლმე გონია რომ დაყირავებულია, მაგრამ ესეთი ჯვარედინი ფეხები ხო აქვს და ორი ცალი დგა დაახლოებით იატაკი არის უსწორმასწორო და დაახლოებით ალბათ რამდენიმე მილიმეტრით მაღლა არის რა და ეს ახლა მე 2 მეტრა და 10 სანტიმეტრია და ოდნავ ის ერთი ორი ფეხი რომ აღავ თითქოს ცერად დგა, მაგრამ სინამდვილეში მყარად დგას. ძალიან ლამაზი გამოვიდა. მეორე წელს ვფიქრობ, რომ ამ მეებთან ერთად მწვანეებსაც მივამატებ
გაგურთულებს და ძალიან საყვარელი იქნება. არ მიყვარს გადატვირთული ნადვისხი. მაგრამ თითქოს რომ ბევრი ბლესი რო გაუკეთეთ და რაღაცა ბარბარეს არ უყვარს და მოეწონა. ახლა და ისა. მომწონს. დღეს იმ ვარსკვლავების ფარდას გავაკეთებ და ეგ არის და ეგ დამორჩა. ესეც ჩემია ნაცვისხე, როგორაც ჩანს არ ვიცი, მოიცადე ესე მივაბრუნებ და რუანათებს უფრო ლამაზია. უფრო. ნინოს მოწონს ყოველ შემთხვევაში. და დამშვიდობებით,